გამარჯობათ, მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემო გამომწერებო. დღეს მინდა რომ გესაუბროთ ამ კონკრეტული ადამიანის შესახებ. მაგას ქვია ვიღაცა ანი ნადარეიშვილი. და ეს ანი ნადარეიშვილი, ზუსტად რო გითხრათ რა, არის მკვლელი ბაჩანა ახალაიას ცოლი. მკვლელი რა, ისე შემთხვევით მოყვანილი მას კი არ ვამბობ რა, ოფიციალურად დადასტურებულია ეს ფაქტი შემდგარი იურიდიული დოკუმენტებით, სასამართლო გადაწყვეტილებებით ამ ადამიანმა არაერთი ქართველი ადამიანის სიცოცხლე მოგვიდა თავისი სისასტიკით. მას წაყენებული აქვს ბრალი როგორც ადამიანების წამების ორგანიზების, ისე მკვლელობის, ისე დამამცირებელ გარემოებაში თუ სექსუალურ ძალადობაზე და ძალიან ბევრი, ну, ასე გეგონებათ მის განაჩენებს რო კითხულობთ, რომ რომელიმე ფაშისტის ან საკონცენტრაციო ლაგერის უფროსის განაჩენს კითხულობთ და ნამდვილად გეტყვით, ეს არ არის შეცდომა, ჩვენ სამწუხაროდ ჩვენ სოციუმში უახლოეს ისტორიაში ჩვენ ესეთი ადამიანის არსებობა დავუშვით. მოკლედ, მაგას ყავს მეორე ცოლი, ვიღაცა ანი ნადარეიშვილი, ასეთი, რომელიც გამოდის და თავისი პოზიციები გააჩნია თურმე რა. და ხანდახან ადამიანებს, რომელიც მსხვერპლი ვართ რა, არა მარტო მისი, არამედ ქართული ოცნების კოლაბორაციული დამოკიდებულების, მაგას ქვემოთ განვარტავ. გვიჩნდება იმის სურვილი, რომ ამათ შევახსენოთ თავიანთი ადგილები და გვაქვს კი ნამდვილად ვერ დავმალავ, რომ ამათ ვერ ველაპარაკები მშვიდი ადეკვატური ქართული ენით. ამათ უნდა აგინო და მე ვარ ის კაცი, რომელიც ამათ აგინებს. ამას არ დავმალავ. და მოკლედ ჩემი ბლოგი გაუზიარებია და მიუწერია იქედან, იქ მიუწერია რა, ახლა ბაგი არ გახსნა, ბაგი მისი არ გახსნა რა, იმიტომ რომ შეეშინდა რომ შიგნით ჩაუდო პირში. მაგრამ მაინც ჩაუდე და ასეთებს ზუსტად პირში უნდა ჩაუდო, რომ არ გამრავლდნენ. ეს საფრთხე არის, თუ იხმარ დაცვის გარეშე ამათ, შეიძლება გამრავლდნენ, ესეთი ფიზიოლოგიური მოცემულობა. მე კიდე სურვილი არ მაქვს ესენი რომ გამრავლდნენ. და მოკლედ ამათ თავიანთ ეპისტოლარულ ჟანრში ბიძინას ახასიათებს ესეთი ეპისტოლარიკული ჟანრები. იქ თურმე დაწერა, რომ ისა მე დავით ნემსაძე თურმე 2008 წლის ომის დეზერტირი ვარ. მე ყოფილი ვარ დეზერტირი. ახლა მოდით რა, არ გავექცევი ამ მომენტს, აქვე უპასუხებ, აგე რა, ახალაია ჰიჩკოკის რეჟისურის მქონე ჯალათის ცოლს, მეორე ცოლს. ხო, ამ ანი ქვია, ანა ქვია, რაც ქვია ამას, ხო, ამ არსებას, ამას უსახელო, ნამდვილად უსახელო ნაძირალას აქვე უპასუხებ, რომ თუ აი ეგ შენ გვერდზე არ გამოაქვეყნო, ჩემი დეზერტირობის მუხლით გასამართლების განაჩენი შენი ოჯახის თითო წევრი მოვტყან მე. მაგ ნახალკის გულისთვის. აგერ გეუბნები პირდაპირ, ხო არც გვერდზე გავრბივარ და არც მარჯვნივ და არც მაცხრე. პირდაპირ გეუბნები, შენ ხარ ნახალჩიკი მატყუარა ყველაფერთან ერთად და შენ რო დღეს ლაპარაკობ, ეს არის ქართული ოცნების დამსახურება, შენ უნდა იჯდე ციხეში, მაგრამ როგორც გითხარი, უნდა იჯდე ცალკე კამერაში, რომ თქვენ არ უნდა გქონდეთ გამრავლების საშუალება. თქვენ ხართ საშიში საზოგადოებისთვის. ახლა რაც შეეხება იმ ფაქტორს, რომ თურმე ისა მე ყოფილი ვარ ტრისტანა წითელაშვილის ლეკვი, ემზარა კვიციანის ძმაკაცი და კიდე რავი ჩამონათვალი აქ იქ 1000 უაზრობები, მაგრამ საზოგადოებას მე ერთ რაღაცას შევახსენებ რა, 2012 წელს ქოცები რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში, ხო, და როდესაც აი სიტუაცია როგორი იყო, როგორც უნდათ ისე რო აშუქებდნენ ყველაფერს და მოვიდნენ მხოლოდ და მხოლოდ იმ პატარა მოტივით, რომ აი ეს მკვლელები რა, ახალაიები, ახალაიას ძმა კიდე გაქცეული დამალული რო არის, ის ნამდვილად გაქცეული დამალული რა. ხო, აი ესენი არ უნდოდა ხალხს, მობეზრებული ქონდა რა, ტერორში იმყოფებოდა ხალხი და მიტო იძულებული გახდა მოეყვანა ბიძინა ივანიშვილი თუ არა, სხვანაირად როგორ შეიცვლებოდა სააკაშვილის ხელისუფლება რა, რო არ ყოფილიყო მასა რო არ ყოფილიყო განრისხებული იმაზე, რასაც ესენი აკეთებდნენ კაცო. ხო? თქვენ სიტყვას ვერ იტყოდით, ვერ მიწვდებოდით ვერავის, ვერაფერს ბიჭო, შეიძლება ითქვას რა, რამოდენიმე ადამიანი ვიყავით, ვინც სიმართლის ლაპარაკი დავიწყეთ რა. ხო და მე როცა ვლაპარაკობდი ამას, კი ნამდვილად მოდიოდა იქ ტრისტან წითელაშვილი და იდგა და ლაპარაკობდა თავის სიმართლეს. თავის სიმართლეს, არასიმართლეს, რო ეს საზოგადოებამ შეაფასოს, მაგრამ სხვამ იქ მოსული არ დამინახია რა. და ამათ წინააღმდეგ ჩვენება აქ ტრისტან აციტელაშვილის მიცემული სასამართლოზე ნავთლუხის სპეცოპერაციაზე როგორ გახდა თვითმხილველი მკვლელობების. და ის ბიჭები მიწავს შეიწევს კაცო და გაღრწნილი არიან გვამებათ უკვე. და მაშინ ისინი დახოცეს ამათმა. და ახლა შეიძლება მოგწონდეს არ მოგწონდეს ტრისტან აციტელაშვილი, ეს უკვე მაგათმა არკვიონ ერთმანეთში, მაგრამ ესაა შემდგარი ფაქტი. მარტო ციხის ბუნთზე 7 ადამიანი დახვრიტეთ. და თუ ვინმე იმას ილაპარაკებს, რომ ის პატიმარია და ის იყო, რა ქვია, ცუდი იყო, კრიმინალი იყო და გასამართლებული იყო, მაგლოკიდი კიდ ნახევარი ნაციონალური მოძრაობა ციხეში რო ზიხართ ახლა ბიძია, უნდა შემოვიდეთ და დაგხვრიტოთ, მათ შორის შენი ქმარიც უნდა დახვრიტონ, პატიმარი როა დღეს? პატიმარი როა? ხო, რა ვქნათ ახლა დავხვრიტოთ შენი ქმარი ციხეში რო ზის? ა? აი ვეკითხები ახლა ამ ძუკნაზე და კაცო ვეკითხები. 7 ადამიანი რომ მოკალით, იმიტომ რომ თურმე ციხის ბუნტი იყო სახელმწიფოსთვის საშიში, შენი ქმარი ახლა იქ ზის სახელმწიფო გადატრიალების მცდელობისთვის. და უფრო საშიში არის ბიძია მაგი, ვიდრე ციხის ბუნტი. ხო და შენც იქ უჯექი ქართულ ოცნებას ციხეში, მაგრამ გამოგიშვა. რატო გამოგიშვა? თუ შენ კრიმინალი ხარ და თუ შენ დამნაშავე ხარ, მე რა ვიცი ახლა მე თქვენ შორის კოლაბორაციაზე მინდა ვილაპარაკო ამ შემთხვევაში. რა იმის გულისთვის გამოგიშვა შვილი რო ყავს გარეთ? შენ თუ სახელმწიფოს წინააღმდეგ მიდიხარ და საშიში ხარ საზოგადოებისთვის, სახელმწიფოს უნდა ყავდეს სოციალური სამსახური, მოგკიდოს ბიძია ყურში ხელი, წაგათრიოს შენ ციხეში და შენი შვილი გაგზავნოს არასმწვოვანი იმ სოციალურ სამსახურში და აღზარდოს იქ. ესაა სახელმწიფოს ვალდებულება. შეიძლება ჰიჩკოკების შვილი კია, მაგრამ სწორი აღზრდით კიდე რაღაცა შეიძლება გზას დამდგარიყო, მაგრამ იქ თუთაშხიაში როა, თუნდაც ანა ჯონჯოლი აღორიშვილსო თავისი შვილების გაზრდა რით იქნება მამაშვილზე უკეთესია რა. ეს ისე ცნობისთვის. ეხა ემზარა კვიციანი ყოფილა თურმე ჩემი ძმაკაცი. ხო, მე ემზარ კვიციანს ვიცნობ, კი, ნამდვილად. საქართველოში რო ვიყავი, ბევრი რომ მეუბნება იქ, სად იყავი საქართველოში? კი, საქართველოში რომ ვიყავი, მუშაობდი ესეთ რადიოში, საქართველოს ხმა ერქვა და მიმყავდა გადაცემა, სამხედრო ანალიტიკური გადაცემა, რომელსაც ერქვა აკვარიუმი. და ემზარ კვიციანს ჰქონდა იქ მოსვლის სურვილი, მოდიოდა და იჯდა თქვენს წინააღმდეგ ლაპარაკობდა. თქვენ ვერ მოდიოდით იქ. ვერც მოხვიდოდი შენ იქ. ხო და სხვათა შორის ის ემზარ კვიციანი, მოდი რა, ვილაპარაკოთ სიმართლე. არის შენი უფროსის, სოზარ სუბარის შვილი და ემზარ კვიციანის შვილი არიან მეუღლეები. მე როგორც ვიცი ასეა. შენ თუ პრეტენზიები გაქვს ემზარა კვიციანთან, წადი ბიძია, შენ უფროს უთხარი, ეგრე სოზარ სუბარი ხო ყავდა უფროსად. ეხლა საზოგადოების ფართო მასამ არ იცის რა სიმართლე რაში მდგომარეობს, მაგრამ მე ხო ვიცი ეს სიმართლე რაში მდგომარეობს. ახალაია ეს, ახალაია, ნაბიჭვარი ახალაია. ეს იყო ადამიანის უფლებათა დაცვის დეპარტამენტში მუშაობდა, იყო სოზარ სუბარის, დღეს ქოცი სოზარ სუბარის მოადგილე იყო. ეს ანი ნადარეიშვილიც მუშაობდა იმ სოზარი სუბარისთან, მეტრაკე სოზარ სუბარისთან, რომელიც არის ვასილ მაღლაფერიძის საყვარელი, თეთრ ნივაში როგორ ჟიმავდნენ ეგერ კონფლიქტურ რეგიონში მუხის ძირში, ყველამ ნახა მაგი. სულ იციან ეს ზეპირად იქ კონფლიქტური რაიონებში ვინა ეგენი იქ მონიტორინგს რო აკეთებდნენ. მაგაზე ხა არ მინდა ვილაპარაკო რა, იმ მთავარ სიუჟეტი არ მინდა რომ დავკარგო რა. შენ თუ პრეტენზია გაქვს ემზარა კვიციანად, წინადი ეგრე შენ უფროს მიმართე. შენ უფროს უთხარი, რაში იყო საქმე, რატო იყო რა, გაგიჭირდა, ხმა ვერ მიაწოდე, ნომერი არ იცი თუ რა. თქვენი აფერისტი და დავატირე თქვენი. ჯერ სადახართ, მოიცადეთ ერთი წუთი რა. თქვენთან სალაპარაკო ბევრი რამე მაქვს. ეხლა რაც შეეხება თურმე მე ასავალ დასავალში უშტატო თანამშრომლად მუშაობდი რა. როგორც ვთქვი რა, ასავალ დასავალსაც ვაძლევდი ინტერვიუს. კი, ნამდვილად იყო ეგეთი შემთხვევა. ახალაიების წინააღმდეგ ვაძლევდი, კი, ნამდვილად ელისო კილაძის გაზეთს რო ვაძლევდი ინტერვიუს, აგერა მაქვს სხვათა შორის წამოღებული ეს მასალები ყველაფერი საფრანგეთში. ვაძლევდი ამ ინტერვიუებს ელისო კილაძის გაზეთი რატომღაც არ მოიყვანა. ხა ელისო კილაძის საწინააღმდეგო ხო არ იტყვის, სიტყვას ის მისიანია. ეტყობა ის მისიანია. ხო და ხა ასავალ-დასავალი მისიანი არ არის, გამიგე, ასავალ-დასავალის დედასაც არ შევეცი, სიმართლეს ვიტყვი. მე კილაძის გაზეთსაც ვაძლევდი ინტერვიუს. იმის გარდა ერთ 7 გაზეთსაც ვაძლევდი ინტერვიუს. პირველ არხზეც ვიძლეოდი ინტერვიუს, პირველ არხზე არა, უბრალოდ TV პირველზეც ვიძლეოდი ინტერვიუს და იმ დროს რაც მაძლევდა საშუალებას, რომ გამემჟღალებია სიმართლე, კი ობიექტივზეც ვიყავი, იქაც უძახოდა სუსი თავის ეგრეთ წოდებულ ადვოკატებს და მისვამდა პირდაპირ ეთერში და მერე მთავრდებოდა იმითი ეს ალექსანდრე კობაიძე ახლა იქ რო პატიმარს ფული აახია და გაიქცა სუსის ადვოკატი. ჩვეულებრივ მაგ ტელევიზიაში დამისვეს დებატებში და უტირე დედა. კი. მაგრამ ეს ამ ფორმატში თურმე მე ვყოფილ ვარ სუსის აგენტი, მე საფრანგეთის რესპუბლიკის მიერ აღიარებული პოლიტიკური დევნილი, სხვათა შორის ნადრეიშვილს მინდა უთხრა, რომ მე ქართული ოცნების რეჟიმის მიერ არა ვარ მარტო პოლიტიკური დევნილი, მე ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის მიერაცა ვარ პოლიტიკურად დევნილი და შენი ქმრის, შენი ნაძირალა ქმრის ქმედებები აქ ჩამოტანილი იყო. და საერთაშორისო კანონის მიხედვით როცა განისაზღვრა ჩემი სტატუსი, შენ ქმარს რაც ქონდა ჩემს წინააღმდეგ გაკეთებული და რა შეზღუდვების ქვეშიც ვიყავი და რა დევნის ქვეშიც ვიყავი, ხო? იქ მარტო ქართულ ოცნებასთან კი არა, ეს ანსამბლში იქნა გადაწყვეტილების დროს მიღებული, ის ცნობისთვის რა თუ გაინტერესებს. ხო და შენი ქმარი გასამართლებულია ამდენ კრიმინალში. და რომელიმეში მართალი თუ ხართ რა არ გასწავლა თქვენმა ყოფილმა უფროსმა მეტრაკე სოზარ სუბარმა, რომ უნდა წამოსულიყავე იმაში, რა ქვია, სტრასბურგის სასამართლოში და გაგესაჩივრებია, რატო ვერ გაასაჩივრე მერე? ჰა? იმიტომ ვერ გაასაჩივრე, რომ რა უნდა როგორ გინდა შეხედო თვალებში სერგო თეთრაძის ქრივს, ჰა? სერგო თეთრაძის ქრივს შეურაცხყოფას რო აყენებ, შე განდონო ქალო შენი დედა შევეცი მე. კაცი აფხაზეთის ომის ვეტერანი იყო. ავღანეთის ომის ვეტერანი იყო. და ისეთი კი არა, სერიოზული სამხედრო პირი, რომელიც მერე სამხედრო აკადემიაში მასწავლიდა ეგ ადამიანი, ვიცი ვინც იყო რა. სიმკაცრის, დისციპლინის სერიოზული თაყვანისმცემელი იყო და ჯარში დისციპლინა არის ომის ღმერთი ზუსტად. და ესეთი ადამიანები რომ მოკალი და შენაირი ნაბოზვრები მოვიდნენ იქ, შენაირი ქმრის ნაბოზვრები მოვიდნენ, მითო არა გვაქვს არც თავდაცვა და არც უსაფრთხოება ქვეყანაში. რაც ჩემ ფეხები გააკეთა შენ მაქვს რა რომ იყო თავდაცვის მინისტრი, ჯარში იყო ნამსახური, ჯარი იცოდა თუ რა იყო. შენი ქმარი იყო მეტრაკე სოზარ სუბარის მოადგილე და დიდი ალბათობით ერთმანეთს ხმარობდნენ სადღაც კაბინეტში. ეგ არის სიმართლე. მე ახლა ეს მეორე ცოლო ისმინე ახლა აქედან სიმართლე. აი ეს უნდა იცოდეს საზოგადოებამ რა. ქართულ ოცნებას აქ ეკისრება სერიოზული სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა ესეთი კრიმინალის მფარველობის. მე ვიცნობ ახლა ეს პირადად, მე შევხვედრი ვარ ახლა ეს, ერთხელ მქონდა შეხვედრა, მაგრამ მქონდა მასთან. და როგორ დამთავრდა ეს შეკითხვა, დამთავრდა ჩემი რეპრესიით. ეგ იცის ახლა ბევრმა არ იცის, გაიგებს, არ გაიგებს, მაგრამ არსებობს სისხლის სამართლის საქმე, რომელიც არის გეუბნებით მე რა, ეს ნომერი აქვს მიცემული, გამოძიებული საქმე, სხვადასხვა კარგად გამოძიებული საქმე და შემოდებულია თაროზე, ქართული ოცნების რეჟიმის მიერ. ეს არის რა საქმე, იცი, ნაციონალური მოძრაობის დროს ეგრეთ წოდებული საჰაერო თავდაცვის ტექნიკის ბუკემერთების საქმე, რომელიც იყიდეს უკრაინისგან, სხვადასხვა ცოდვას ვერ ვიტყვი, ახლა ეს დროს არა, კეზერაშვილის დროს იყიდეს რა. და ომის დროს ამან ვერ იმუშავა, იმიტომ ეს ტექნიკა იყო ჩამოწერილი, მატორებში იყო ამოსული ეგრეთ წოდებული ბალახი და ომის დროს ამისმა უფუნქციობამ გამოიწვია ის, რომ ჩვენი ქვედანაყოფები დაცვა დარჩა დაუცველი და ამ ნაბიჯვარს ამას ახალაიას ყავდა, იქ თავის ხალხი დანიშნული თავის მეგრელებს უძახოდა რა. რო იცოდეთ რა, ეგ არის მოიყო, სამწუხაროდ ესე იყო რა. ეგენი არც ქართველები და არც მეგრელები არ არიან რა. ეგენი ცდილობენ ასე კუთხურობით გასულიყვნენ ყოველთვის ფონს და ახალაია რომ იყო თავდაცვის სამინისტროში ეს ნაბიჭვარი ეს რა, იქ უნდა გელაპარაკა მეგრულად და უნდა გცოდნო და კომპიუტერი. პირდაპირ გეუბნებოდი მეგრული და კომპიუტერიო თუ არ იცოდიო, აქ რას მოდიოდიო. პირდაპირ გეტყოდნენ ამას რა. აი ესეთი ტიპები არიან, მაგალითად ეხლა ვინც დაჯგუფებაა საქართველოში, საქართველოს სამეგრელოს გამოყოფას რო ითხოვენ რა. არის ეს მაგათი ანკლავია ჩვეულებრივ რა, და ესეთი დაჯგუფებები ყავდა იქ შეყრილი. და იმიტომ გამოირჩეოდნენ ესენი ქართველების მიმართ ესეთი დიდი ზიზღით. მტრები ჩვეულებრივ რა, ჩვენი საზოგადოების, ჩვენი ერის, ჩვენი სოციუმის. ხო და უბრუნდები რა ამ მთავარ თემას, როცა მე ახალ აიასთან გასაუბრებაზე შევედი, მე დამიძახეს იქეთ რა, ჩემი ნებით ხო არ შევიდოდი. მე მაგაზე მქონდა გაკეთებული ეს, რომ ეს ადამიანები, რა მათ საქმე გამოსაძიებელია რა, მილიონების გონება დაიკარგა ამას ემსხვერპლა, ამასო ეს ჩემ მეგრელებზეო რას ლაპარაკობსო, ესო ურიდიაზე, შენგელიაზე, ჯიქიაზე და ამ პროჭიაშვილებზე ხა ჯარში ვინც არის იცოდა რა ეს ხალხი ვიგენი იყვნენ კორუფციის ღმერთები რა იქ რა და რონალდ ახალაიას ისინი ძმაკაცები, ამათი დედა შევეცი ამათი. და რა კორუფცია აქვს და რა ნაჭამი აქვს ამათ თავდაცვის სამინისტრო შუა ომის დროს საბრძოლო ბაკებიდან ბენზინს იპარავდნენ ბიჭო, რაზე არის ლაპარაკი, რა ვიცი რა რამდენი ერთი უნდა ვილაპარაკო, სერიოზულად სისხლის სამართლის საქმე დევს, გამოძიებულია ყველაფერი, არავის ახალაიაზე ბრალი არ წაუყენებია რა ამის მფარველობისთვის. იმას კი არა რომ ახალაია მიყიდა, მაგრამ მფარველობა ახალაიას დროს მოხდა, პირიქით დააჯილდოვა ეს ხალხი, გამიგე? ხო და მე დამიწყეს პოლიტიკური დევნა, მაგი რო ვთქვი. ქართული ოცნების დროსო ჯარში აღადგინესო. შენი დედა შევეცი მე ნაციონალური მოძრაობის დროსო დამითხოვეს ჯარიდან, ხო? მე იმის მერე ნაცებმა სამჯერ დამითხოვეს და სამჯერ აღმადგინეს. და ქართულმა ოცნებამ ერთხელ დამითხოვა და ერთხელ აღმადგინა და ერთხელ გამიშვა და ყოველთვის იცით რა იყო ჩემი დათხოვნის მიზეზი თავდაცვის სამინისტროსთან? დაპირისპირება კრიმინალთან, მხილება მაგათი კორუფციაში, პირად შემადგენლობასთან ცუდი დამოკიდებულება. მე ასე მიმაჩნდა და მიმაჩნია დღემდე, რომ შეიარაღებული ძალები არც ბაჩუ ახალაიას საკუთრებაა, არც ჯუანშერ ბურჭულაძის საკუთრებაა, არც ნაციონალური მოძრაობის და არც ქართული ოცნების. შეიარაღებული ძალები უნდა იყოს ქვეყნის საკუთრება. საზოგადოების საკუთრება უნდა მოემსახუროს ის ქვეყნის საგარეო მტრებისგან თავდაცვას, ეს ნაბოზრები ამათ ქონდათ პირად წყაროდ გადაქცეული. ეს არის სიმართლე, ძალიან მძიმე სიმართლე არის. ეხა რა უნდა ამათ? მე ახალ გამოსული ადამიანი რა ჯარიდან, რომელიც ჯარში რომ მსახურობ, ის მსახურის ფორმაა ისეთი, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობა არ გაქვს რა, შენი სამოქალაქო უფლებებია მართლა შემცირებული. ხო, ეს არის სიმართლე. რო გამოდიხარ, არავის არ იცნობ და გიკეთებენ არასწორს, გამიგე? და ცდილობ ხმა ამოიღო, საზოგადოებას ვერ უყურებ, იმალება. მე რაში დამჭირდებოდა? აი დღევანდელი მოცემულობით, ან თუნდაც სავალდასავალისთვის, ან ელის ოკილაძის გაზეთისთვის, ან პირველი არხისთვის, ან TV პირველისთვის, ან ობიექტივისთვის ეს ინტერვიუები მიმეცა. დღეს აგერ აი მარტო გეუბნებით 70,000 გამომწერი Facebook-ზე მყავს, 40,000 YouTube-ზე მყავს, 22,000 აგერ მყავს, ჩვენივრად ვეურთიერთობ საზოგადოებასთან, ნებისმიერი ინფორმაცია მიმაქვს, მაგრამ ჯარში რო ვიყავ მე ამისთვის დრო არ მქონდა. ეს მოიტანა პოლიტიკურმა შეხედულებებმა. ასე არ ჯარში მე სხვა კარიერა მქონდა, სხვა ცხოვრება მქონდა. მე დროც არ მრჩებოდა იმისთვის მეყურებია რო ქვეყანაში რა ხდებოდა, თუმცა ვალდებული ვიყავ ეს ვცოდნოდა ყველაზე მცირე. და ვალდებული და ადამიანი გაქვს იმის უფლება შენი შეხედულებები გქონდეს პოლიტიკური თუ არაპოლიტიკური. მე ახალაიას წინააღმდეგ ოფიციალურად პროკურატურაში ჩვენება მქონდა დაწერილი, როგორ შევესწარი ახალგაზრდა ბავშვის წამებას კაცო. და როგორ შევეცადე და დახმარება აღმომეჩინა მისთვის, აფხაზეთიდან გადმოსული ბიჭი იყო, რომელიც იყო მსხვერპლი რა, იქაური პოლიციის დამოკიდებულების. ნაცვლად იმისა ესენი დახმარებოდნენ აწამეს და ბავშვს ფანჯრიდან გადახტომა უნდოდა. და რო უცადე დახმარება რა, ეს დედამოტყლული მინდაძე დღეს ქოცებს პოლიციაში უზით კაცო. და ესეთი ტიპი იქ პოლიციას, ქართული ოცნების პოლიციას წარმოადგენს რა, ეს ნაბოზვარი მინდაძე, მამუკა მინდაძე ხო ვწდები ზუსტ, ლაშა მინდაძე ამის დედას გავთხარე. მამამისი ძველი ნაკაბეში ნიკარე ციხის უფროსად იჯდა იქ. ამის დედა შევეცი მე. ის იმ დონეზე მიიყვანა ბავშვი, იმიდან გადახტომა უნდოდა ფანჯრიდან და ასე მითხრა, შენ იმის გვერდზე დაგვსვამო ახლა. ანუ მე და მე მოქრენ წამებით. და ამის წამების შესახებ ინფორმაცია წერილობით დადიოდა ახალაიას ზევით და ამას პრეტენზია აქვს ამ ძუკნადე და კაც იმაზე, რომ რა როგორ და რანაირად და როგორ და ცოტა აზზე მოდის ბიჭო. თქვენ აზრზე ხართ, რასთან აგაქვთ საქმე? არავის არ წარუდგენია ახალაიასთან მიმართებაში ეს ბრალი. მე მოწმე ვიყავი რა, ეს ბავშვი როგორ აწამეს. იმიტომ რომ ქართული ოცნება კოლაბორაციაში იყო თქვენთან შემოსული. ის 7 ადამიანი ციხის ბუნტის დროს რომ მოკალით ციხეში, ეკითხებით მის ოჯახის წევრებს, მის დედებს, მის ქვრივებს, სიმართლე როგორ არის, რანაირად არის? მაშინ გავუშვათ ახალაია და ვესროლოთ ზურგში, თუ ეს ჰუმანური არის. პატიმარია დღეს მაგიც და ვთქვათ, რომ ბუნტს აწყობდა. სწორი იქნება ეგ დამოკიდებულება, მიუხედავად რომ ისე ახალაი არის, მაშინ დიდი განსხვავდებით ჩვენ მისგან ადამიანები. ეს ხო ადამიანი არ არის და მისი ცოლი ხო ადამიანი არ არის. 50 მილიონი ევრო გაიტანეს ნაცებმა ქოცები რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში მარტო თავდაცვის სამინისტროდან. და ეს დაბოზვარი ეს ნადარეიშვილი გამოდის და მამამისიც დიდი ჩათლახი, სხვადასხვა ჩავაჯვის საფლავში მაგის დედა მოვტყან მაგისი მე კომუნისტური კგბ-ს მიერ შერჩეული და დანიშნული აფხაზეთი, ვინც დაგვაკარგია, ერთ-ერთი ეს ძაღლიშვილი იყო რა. სერიოზულად ეს ნაბოზვარი ეს და გამოვა და გმირად გაასაღებს მამამისს. იქ კომუნისტური პერიოდის დროს პოლიტიკურ საბჭოში ტიპი ვერ დაჯდებოდა, თუ კგბ იმას ბოლომდე არ იხმარდა და არ შეისწავლიდა ვინ იყო, თუ მისი წევრი არ იყო, კგბ-ს წევრი არ იყო. ეს შევარდნაძის პუტჩისტი გნიდა ეს რა. მე მეუბნება, დეზერტირი იყავი. სად არის შენი დედა შევეცი გადაწყვეტილება, კი არა განაჩენი რომ დეზერტირი ვიყავი. არა, ბევრს დაუხმარები ვარ, კაცო, თქვენი რეჟიმის მიერ უსამართლოდ გასამართლებულს. ზოგი დეზერტირობისთვის ყავდათ გასამართლებული და ზოგი რისთვის და როგორ? როგორ 1500 ადამიანი ყავდათ გასამართლებული. ვინ არის შენ ქმარზე მეტი დიდი მოღალატე, მტერი და დეზერტირი? ვინ არის აი ახალაიას გნიდა დედაშევი? თუ ასეთი მაგარი იყო მისი ძმა, რატო გარბოდა? რატო არ და სახელმწიფოს წარმომადგენლები იყავით თქვენ? ყველა. ზოგი კუდი, ზოგი მუდი, ზოგი სუდი. სად გარბოდით? ვერ დადეკით, პასუხი ვერ აგეთ თქვენ დანაშაულზე, მაგრამ გნიდები ხართ. გნიდები ხართ. ციხესიმაგრად ქონდათ სახლი გადაქცეული, ჭა ქონდათ სახლში ამოყვანილი, რომ გარედან ვიღაცას არ მოეწამლეთ. ბიკი ყუფარიებო. თქვენ აბიჭვრებო, თქვენ ბიჭო ვიზე რა უნდა ილაპარაკოთ. და გამოდიხარ და ბურჭულაძეზე და იმაზე ლაპარაკ. აი შენი ქმარი რითი არის? ბურჭულაძე ხალხს მაინც არ კლავდა. ფულს იპარავდა, ხო? და აიფონი უყიდა მის ცოლს. და შენმა ქმარმა რა გააკეთა? რატო არ ყვები იმას? ჩემი თვალითა ვარ მონსტრე რას უკეთებდა შენი ქმარი, როგორ ამცირებდა პირად შემადგენლობას? რატო არ დამიძახეს მე სასამართლოს? მე ახლაც მზადა ვარ ჩავერთო მაგ პროცესში. შენი ქმრის წინააღმდეგ მივცე ნებისმიერ სასამართლოს, კადაბის სასამართლო რო იყო იმას მივცემ ჩვენებას, რაც ვნახე. სიმართლე უნდა ვთქვა რა. რატო არ მომეცა მე მაგის საშუალება? აგერა ჩემი საქმე სტრასბურგის სასამართლოშია თქვენს წინააღმდეგ. შენი ქმრის ქართული ოცნების და ასე შემდეგ. ჩვენი პრობლემა ისაა ქართველების, რომ როდესაც სერგო თეთრაძე მოკლეს, ავღანეთის და აფხაზეთის ომის გმირი და ვეტერანი. ისეთი კი არაა შენი ქმარი რო იყო. ნამდვილი ვაჟკაცი. გაუპატიურებას რო ბიჭო მიჭირს რა ამის თქმა რა. მაგრამ პოლკოვნიკ კაცს რო დააბამ და უკნიდან მიადგები და აუპატიურებ და თან უღებ. და გული გაუსკდა კაცს და მოკვდა რა. აი რა ვიცი ახლა შენი ქმარი კიდე 4 სულიან კამერაში ზის და მშვიდად არის რა. ამ ყველაფრის მერე. მე ერთი შეკითხვა მიჩნდება რა. ჩვენ ქართველებმა რატო დაუშვით ის, რომ შენი ქმარი ასე მშვიდად მივიდა ციხემდე და იხდის იქ სასჯელს. შენი ქმარი იქ 1 და 2 წელი კი არა, შენი ქმარი უნდა იგიდეს იქ სამუდამო პატიმრობაზე. შენ ხარ სისხლის სამართლის დამნაშავე. შენ ქმართან ერთად. ვერაფერს ვერ გააკეთებ, აი იქ 150 კაციანი ის რო ყავს, რა ქვია? მოღალატეების კომანდა რა, არ ვიცი მითხრეს იქ. თურმე ერთს მეტროში შევხვედრი ვარ გვარამიასთან აქ ასე სელფი გადაღებული და მეტროში შევხვედრი ვარ, მეტროში და მეტროში დაუძახებია რაღაცა, თურმე მე გავქცეულ ვარ. და შემშინებია რა, ამ ქალი შემშინებია მე დეზერტირს მე. და გავქცეულ ვარ აქედან და მეორე დრო დაგინახაო ბაშოს შეურაცხყოფის გულისთვის მოგთხოვო. მეორე დრო დამინახავთ ქალბატონო, სადმე მეტროს კუთხეში გავალ და კამარი მექნება კნოპკაზე, პირდაპირ რომ პირში მოგცე ეგრევე. მალადეც, არა, გებელსის პროპაგანდა კი გეხერხებათ, მაგრამ ვითარებაა შეცვლილი რა. უბრალოდ მინდა რა რომ იცოდეთ, როცა თეთრაძე მოკლეს, მაშინ ეს ალასანია მივარდა, აი ეხლა რა ბიზნესში რო გადაუშვა რა ივანიშვილმა სერიოზული ფული, რამოდენიმე ათეული მილიონი რო გადაუხადა, პარტია რო დააშლებია და ხამშენებელი რო გახდა ალასანია და იმას კიოდა და იმას წიოდა, რომ სერგო თეთრაძის მკვლელობისთვის დაისჯებით და რაღაცა და რაღაცა. მე რა ქნა, იცი, იქ რომ მოვიდა თავდაცვის სამინისტროში, სერგო თეთრაძე ოჯახში ვისაც ყავდა დაჭერილი, ესეთ იყო გაბუნია ნაბიჯველი, ლევან გაბუნია. დანიშნა დაზვერვის უფროსის მოადგილედ. და მე რო არ ყოფილიყავი და დედა რო არ მეტყონა მაგათთვის, ეხლა შეიძლება დაზვერვის უფროსად ყოლოდა იქ. და საზოგადოება ამაზე ხმას არ იღებდა. ჩვენთვის არის ეს პრობლემა ურთიერთგაბრავების, მაგრამ რეალობაში ახლა სხვა რაღაცის დანახვა უნდა შეგვეძლოს ჩვენ ქართველებს. ამის შესახებ, ამ პოლიტიკური ინტრიგების შესახებ ბევრს ინფორმაცია არ აქვს რა. ბიძინა ივანიშვილი თავისი ხელით ის არასდროს არავის არ ებრძვის. მას აქვს ჩვეულებრივ ფული. რატო ვერ იტანს ეს ნადარეიშვილი და ახალაიები ამ ალასანიას? იმიტომ კი ვერ იტანს, რომ მართლა ნაბიჯვარია. არა, იმიტომ რომ აღმოჩნდა ამაზე დიდი ნაბიჯვარი. ტიპი მშვიდად გავიდა ფონს რა. და ნახე ბიძინამ რა გააკეთა ეს ერთი მეგრული კლანი, თუ ამათ რა თქმა უნდა, ანუ თავის თავს ასე უძახიან და მეც ტავტოლოგიას ვაკეთებთ რა. მეგრელებთან ამათ რა შეხება აქვს, მეგრელები წმინდა ქართული სისხლის ადამიანები არიან, ჩემი თავი შემოევლოთ, მაგრამ თავის თავს ხო უძახიან ეგენი ნაბიჯვრები ასე რა. ქვეყანაში რო უშიშროება გქონდეს, არზე გვეყოლება ეგენი წამოხეულების. სინამდვილეში რა მოხდა იცი? აი ეს ახალაიას მეგრელები ივანიშვილმა იხმარა ამ ალასანიას მეგრელებით. მერე ალასანიას გადაუხადა მაღუთი და კაროჩე ის მეგრელები ბერია სინდრომით რო იყვნენ შეპყრობილი და აგერ საქართველოს ან გამოყოფის პოლიტიკური თავისუფლების და რაღაცა, ისინი დარჩნენ საიტში დარჩნენ ისინი ვერა, всё, გააჯვინე. და აგერ ტიპმა ალასანიამ 55 მილიონი და გახდა მთავარი სტრაიცელი და ბიძინა ლვინაია სერცა ბიჭდა მაგარი. აი რა სიმართლე. ამის მოსმენაც არ უნდა ბევრს, სიმართლის გაგონებაც არ უნდა ბევრს, მაგრამ სიმართლე სიმართლეა. სააკაშვილის ტიპებს მიშა წამთ. მაგრამ სარწმუნოება ჭეშმარიტებაზე არ მოქმედებს დამიჯერეთ რა. რწმენა ერთია და ჭეშმარიტება მეორეა, ხალხო. ბიძინა ხო მესია, არა, ვიღაცა იძახის რომ ბიძინა ივანიშვილი არის ექვთიმე თაყვაიშვილი, აბა არის კი, ხოცებს წამთ, მაგრამ ახლა ეს ხო არ ქმნის მართლა იმას ექვთიმე თაყვაიშვილი. ეგ არის. სიმართლე სიმართლეა. მე პირადად, აი გულახდილად გეტყვით, რომ ბიძინა ივანიშვილი, ახალაია და ესენი არიან ერთი დიდი მოდგმა. რატო არ შეიცვალა ქართულ ოცნებაში პოლიტიკური გარემო? იცით რატო არ შეიცვალა? გეტყვით და აგიხსნით რატო. იმიტომ რომ ახალაიას დაჭერა საქმეს არ შველის. გულახდილად გეუბნებთ, როდესაც პოლიტიკური სისხლი არის ჩვეულებრივ ერთი სახის, ერთი გვარის. აი, როდესაც ახალაია იძლევა დავალებას, იმ დავალებას ვიღაცა ხო ასრულებს. გააუპატიურეთ ციხეში, თქვენ რა გონიათ, ახლა ახალაია მივიდა და გააუპატიურა სერგო თეთრაძე. აი, იმან თქვა, რომ ესე გააკეთეთ. მაგრამ ვიღაცა ხო მივიდა და ის გაიძულა ვიღაცას, რომ გაიკეთებია. ამის ბრძანების გამცემი იმის გამკეთებელზე არანაირად არ არის ნაკლები დამნაშავე. მაგრამ გამკეთებელი ხო სხვა იყო. მე არ მინდა ახლა ჩავიძირო ამ სამართლებრივ თეზისებში, მაგრამ ამათ რო შეეკითხოთ, ესენი იურისტებიც არიან, სახალხო უფლებების დამცველებიც არიან, ეგენი მაგრები არიან, მაგრამ თავისით ესმით კანონი, ოღონდ თავისებურად ესმით კანონი. ოღონდ თვითონ არ უნდა შეეხო, ოღონდ თვითონ არ უნდა დაიჭირო. ახალაია მის სისტემა რაც შექმნა და დატოვა, ის ყველა ბიძინა ივანიშვილში გადავიდა. და რა მნიშვნელობა აქვს ეხლა ახალაია ჩაჯდება ციხეში თუ სისტემა ისი გაგრძელდება. ამით ხო პოლიტიკური სისხლი არ გამოიცვალა. ერთ ვენაში რო გადაუსხა ადამიანს მეორე ადამიანის სისხლი, თუ ქიმიობიოლოგიურად ის არის მიმღებადი და ერთი ჯგუფის სისხლია, ჩვეულებრივ იფუნქციონირებს, მოხდება მომარაგება და კვება ორგანიზმში. ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ეს არის ერთი ჯგუფის პოლიტიკური ორგანო და ის სისხლი, რომლებიც კადრების მეშვეობით მიიღეს, ჩვეულებრივ იქნა ათვისებადი. მოხდა და მიდის მშვენივრად რა. აი, მოდი რა პირდაპირ მოგწერო რა ვიღაცა მეუნება რა. პირადში მოგწერო უკაცრავად რაღაცა გავაკეთოთ რა. რამდენი ქართველი ჯიგარია მაგის. ჩემო ძმაო, მე რაც შემიძლია მაგას ვაკეთებ რა. იურიდიულად, საინფორმაციო წესით მომწერე. აბა რა, შემოგელოს ჩემი თავი. აბა რა, ჩვენ ერთმანეთში უნდა გქონდეს კომუნიკაცია. ამათმა ერთმანეთი კი უნდა ჭორონ, კიც უნდა ლანძღონ, კიც უნდა დაანგრიონ ერთმანეთი, ერთმანეთიც უნდა ამხილონ. რა თქმა უნდა, ეს პროცესი უფრო დიდი ხანი რო წასულიყო, უკეთესი იქნებოდა, მაგრამ ამითი არაფერი არ იცვლება ახლა დღესდღეობით, მარტო უყურებთ რას, იცით, აი სხვადასხვა იცით რა, მე მიხარია, როდესაც ლუსტრაციას ახდენენ ისინი საკუთარი თავების. იმიტომ რომ ფიქსირდებიან. არა, ბევრმა კი იცის ესენი ვინ არიან და რა არიან, მაგრამ სხვა თემა არის, მაინც რომ ესეთი ადამიანები ფიქსირდებიან. და ერთი არის რა, იყო ჯალათი. მაგრამ სხვა არის, როცა ესეთ მასიურ რიტუალურ უბედურებაში გქონდეთ ხელი და ცუდი რა არის კიდე იცი, აი ეს ნაბიჭვარი საპატრიარქოს წარმომადგენლები რა, ახალა იასუ წმინდა გიორგის მედალს დაკიდე ბიჭო. თქვენ ქრისტე გწამთ? სერგო თეთრაძის ქრივი როდის ანუგეშეთ ბოლოს? რა პოზიცია გქონდათ 7 ადამიანი რომ დახვრიტეს ციხეში? რა პოზიცია გქონდათ ნავთლუხის სპეცოპერაციის დროს ორი ანგელოზივით ბიჭი რო დახვრიტეს? თუ მუსულმანები რო იყვნენ, თქვენ ხმა არ უნდა ამოგიღოთ მაშინ. აი ისინი მუსულმანები იყვნენ? ჰა? და ამიტომ არაფერი არ უნდა გეთქვათ, ხო? არა, ჩვენ სერიოზული პრობლემა გვაქვს. და ეს პრობლემა ახალაიაში არ არის მარტო. ეს პრობლემა არის ჩვენ მენტალიტეტში ქართველებო. საქართველოში არ დარჩა ადგილი, რომელიც არ არის გასანთავისუფლებელი იდეოლოგიურად. ჩვენ გვჭირდება იდეოლოგიური გაჯანსაღება და აი ამ კრიმინალებს ამათ რა, ამათ ხმა არ უნდა მოეღებოდეთ რა. და ვიღაცა ფანები ყავს და ვიღაცა ტიპები არიან საქართველოში, რომელიც ის ამ ვიწრო კონგლომერატის, სექტის გამდიდებლები არიან, კაცო. თქვენ არა, მე რა კრიმინალზე მაგ იცი ლაპარაკი? ახლა ციხეში რო უზით ირაკლი ღარიბაშვილი. რო დაიწყო ტრაკის თამაში ნაციონალურმა მოძრაობამ და ეგრეთ წოდებულმა ელჩებმა დაიბარა ისინი ყველა, უნდა ითქვას რა, სიმართლე ცალკბად არ უნდა იყოს. და ჩაურთო ახალაიას მიერ გაკეთებული ვიდეო ჩანაწერები ციხეზე. ახალაიას მიერ გაკეთებული ვიდეო ჩანაწერები ციხეზე. რა ხდებოდა თქვენ იცით იქ? აი ძალიან მოკლე ეპიზოდს მოგიყვებით და მის მინუს იმ ნადარეიშვილმა მაგის თითოეულ ოჯახის წევრს მან და მაინც იმ ორალურ ხვრელში რა. მამის წინ დააბეს შვილი მერხზე და გააუპატიურეს. მამის წინ პატიმარი იყო. და ეს აქ გადაღებული. და ახალაიას უნდა რომ პატიოსნებაზე ქონდეს ამის მერე პრეტენზია და ეს მოხდა მისი დავალებით. დანაშაული ვერ დაუმტკიცეს თურმე. ვერ უმტკიცებენ კაცო მაგას დანაშაულს. რას ლაპარაკობ? და ეხლა რო დავდო სერგო თეთრაძის სურათი, ნაწამები რო ყავთ, ნებისმიერი სოციალური პლატფორმა დამბლოკავს. და რატო დამბლოკავს იცით? გეტყვით რატო დამბლოკავს? იმიტომ რომ ასეთი უხეშობა და ძალადობა უბრალოდ სოციალური პლატფორმისთვისაა მიუღებელი, არა თუ საზოგადოებისთვის. კი, ეს სოციალური მედიაა და გასაგებია, რომ თავისთავად აქ მონიტორინგის და იმის სხვა თემაა, მაგრამ ასე არ არის რა. ასე არ არის. ამათთან არ მომხდარა, აი საქალაქო გასჯა, საზოგადოებრივი გასჯა არ მომხდარა. ამათ თავი უნდა გამოეყოფოდეთ გარეთ ამ დედაატირებულებს კაცო. ახლა ეს ორი შენ რუსეთის აგენტო, შენ ამის აგენტო. რუსეთის აგენტი იყო მამა შენი, შენ დედა შევეცი მე. დანიშნული იყო კგბ-ს მიერ. უშუალოდ ჰქონდა კგბ-ს ხელი მოწერილი თანამდებობაზე რო დანიშნული იყო მამა შენი, შენი დედა შევეცი. და მამა ჩემი იყო დაჭერილი კგბ-ს მიერ ეროვნული ლიტერატურის გავრცელების გულისთვის. შენ მე პატრიოტიზმი როგორ უნდა მასწავლო, შენი დედის პირი მოვთხა შენი. არა რა არის იცი? ასე არ არის რა. ასე არ გამოვა ეს ამბავი რა. გასაგებია რომ ადამიანს შეიძლება გქონდეს განსხვავებული აზრი და ეს და ის და ის და ის. ესე იგი, რანაირი მომენტია, იცი? ზღვარი არ შეიქმნა ქვეყანაში. რის მერე რა არ შეიძლება გაკეთდეს. და ამან რა გამოიწვია, იცი, ყველაფერი მისაღები გახდა რა. ერში და საზოგადოებაში რა. ბოზობა, ჩათლახობა, დღეს მოკლავ ხვალ დაივიწყებენ. ავღანეთში ბიჭები რო არიან მოკლული, ქართველი ბიჭები, ესენი ვის კისერზე არიან? სააკაშვილის და ამ ნაბიჭვარი ახალაიაზე რა. ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. აი ესენი ქვეყნის ინტერესებს შეეწირნენ. ჩვენ ძალიან ბევრი რაღაცა გვაქვს გასარჩევი. ძალიან ბევრი რამე არ იცი საზოგადოება. ვიღაცას გრანტები რო აეღო, ქართულ სისხლს უშვებდნენ ყველგან და ყველაფერზე. და ეს რომ მინისტრად იყო, კადრულობდა ყველაფერს. სიმართლეებია ხალხო დამარხული. გვამი გაიხრწნა, მაგრამ სიმართლე არ იხრწნება. არა, მე არა ვარ იმის მოტივატორი, რომ გულახდილად გეტყვით რა, ადამიანი ეხა შეიძლება რა, ქმარმა ჩაიდინოს დანაშაული და ცოლი იყოს მართალი, მაგრამ ასე ბიჭო, ოჯახი იყოს ესეთი დედამოტყნულების, აი მამა დედამოტყნული რონალდ ახალაია. შვილები დედამოტყნულები, ბაჩა და დათა ახალაიები და ეს ცოლი ნაბოზვარი მისი რა ქვია, სოზარა სუბარას იმიდან ბუნაგიდან გამოსული ყლექალა ეს. ტრაკები დააყენეთ. ტრაკები და იმას რო იძახით რა ქვია. აქ რო იყო და იქ რო იყო და მაგაც ვიყავი და ვერ ვმჭამდით და აგერა ვარ და ვერ მომჭამოთ სრულიად გეტყვით რა. თქვენი ბიჭო მე და თან შიში და თან თქვენი. თქვენი დედავატი რა, ადამიანს კი უნდა გქონდეს ისე თქვენნაირი ადამიანების მიმართ სიფრთხილე. შიში სხვა არის და სიფრთხილე სხვა არის, მაგრამ რა უნდა გააკეთოთ? რა უნდა მაგ ვიყავი და ვერაფერს ვერ შვებოდა. აქ თუ ვინმეს რამეს თავში ოცნება მოგივათ. აგერ თქვენთვის, ა? მცდელობის გულისთვის მარტო ამ მარსელში ზღვის მხარეს არა, ძალიან დიდი ბედნიერება იქნება თქვენთვის რა. კედელს უყურებთ მარტო ფანჯრიდან. ისეთი კარგი ოთახი კი არ გექნებათ ახალაია რო წევს შიგნით. ორ ფეხს თუ გადაადგა მარჯვნივ მარცხნივ მარტო. პოლიტიკურ დევნილზე თავდასხმა ითვლება და აღიარებულ პოლიტიკურ დევნილზე ტერორისტულ აქტად. და მთელი ცხოვრების გატარება მოგიწევთ იქ. მე არავის არ ვაშინებ, მე აქ კაი ბიჭობას არავის არ დაუწყებ და ხელის ქნევას. მე მივაჭერ იმ წითელ ღილაკს ხელში, რაც გადმოცემული მაქვს იმის გულის იმ შემთხვევაში, რაც უნდა გავაკეთო მაგ დროს. და ინსტრუქტირებული ვარ ძალიან კარგად რა უნდა გავაკეთო. და ბოდისი ახლა რა ესა რა ქვია, გამოხატვის თავისუფლება რომ მაქვს რა და სიმართლეს რო გეუბნებით. კი. სიმართლეს ვამბობ და შეიძლება ვამბობ მკვეთრადაც კიდევაც. იმიტომ რომ ახალაიას ცოლს და ახალაიებს ზოგადად რა ამ ცნებაში ვერ დავდგები და იმას რა ქვია, თქვენი ჭირი მე, თქვენ გენაცვალეთ. აღმატებულ ტონში შოთა რუსთაველის ენით ვერ დაველაპარაკები ნამდვილად რა. მტერს უნდა ელაპარაკო მის ენაზე, გასაგებად. და მტერი უნდა გაანადგურო. ეს სამხედროსთვისაც, მამაკაცისთვისაც და პატრიოტისთვისაც არის პირდაპირი მოვალეობა. თქვენ ხართ ჩემი ქვეყნის მტრები, მე ამ წუთას ახლა ვერაფერს ვერ ვშვები რეალურში, გარდა იმისა, რომ ინფორმაციულად საზოგადოებას ვაწვდი ინფორმაციას თქვენი მოქმედებების შესახებ. რა ვიცი, რა გულახდილად ვამბობ, რომ კოლაბორაციაში ხართ ბიძინა ივანიშვილთან, ჩემთვის ახლა ერთი ახალაია ციხეში კიდე 10 წელი არაფერს არ ნიშნავს აბსოლუტურად რა. ყველა ვინ თეთრაძე მოკლა გამოსულია დღეს და ჩვეულებრივ აგრძელებს ცხოვრებას და ბიზნესში შესულან კიდე სამშენებლო ბიზნესში. სახელები და გვარები არ იცი შენ ვინ მოკლა თეთრაძე, ვინ დაიჭირა იმ ღამეს სამხედრო პოლიციაში, რამდენი კაცი იყო, ყველა ვიცი. პროკურატურამ არ იცის? როგორ ეუბნებოდა შენი ქმრის სამხედრო პოლიციის უფროსი დაჭერილ ადამიანებს, რომლებსაც ბრალიც არ ქონდა დამტკიცებული. გაიქეციო. ისე მაგ მაკაროვის როლაო დამუღამებული კარებამდე ჩაგკეცაო. შვილ მამას რო ეუბნებოდა ამას. სად არის ახლა ეს ნაბიჭვარი? ზაქრაძე. სად არის და ადვოკატურაში ყოფილა თურმე გადასული. არა. ეგრე არ გამოვა თქვენ რო გინდათ. არ და სალაპარაკო და გასაკეთებელი ბევრია, მაგრამ ყველაფერს თავისი დრო აქვს. Еще не вечер. ამის თქმა მინდა მე. და ვნახოთ რა, წინ არის გარკვეული მოვლენები და უბრალოდ მე ახლა ცალკე ვიწრო თემით არავის არ ჩამოვკრი რა ამ კრიალოსანზე, მაგრამ როდესაც აი რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ერთი სხეული გადაისხამს მეორე სხეულს და უშვებს იქ ერთი ჯგუფის სისხლს. ამ ფიზიოლოგიურად რა ხდება ამ შემთხვევაში რა? სხეულმა შეიძლება იმუშაოს, მაგრამ სინქრონიზა თანადროულად არ შეიძლება მაინც მოხდეს, ამიტომ არის ესეთი პათოლოგიები, მე ექიმი არა ვარ, მაგრამ სამეგობრო წრეები მყავს და ძალიან ხშირად გავდივარ ამ საკითხებს მათთან, იმიტომ ადამიანის სხეული და მისი ჰარმონია ძალიან გავს პოლიტიკური ორგანიზმის ჰარმონიას. ადამიანს უნდა ჰქონდეს სწორი შეხედულებები. არც ნეიროქირურგი არა ვარ, მაგრამ იმაშიც ვცდილობ ვიყო ჩახედილი. ხო და პათოლოგიები ხდება. და მაგალითად როგორი პათოლოგიები ხდება, მაგალითად შეიძლება უცებ გულთან მიმართებაში შეიქმნეს პრობლემა. მიუხედავად იმისა, რომ ადაპტირებული იყოს სისხლი ორგანიზმში. ხდება ეგეთი რაღაცა. თქვენ გინდათ ერთი კაი კონსილიუმი, კონსულატორი უნდა იყოს რა ამ ყველაფრის ქართველი ერი, იმიტომ რომ თქვენი რეამინაცია არ უნდა მოხდეს. როდესაც ბიძინა ივანიშვილი, ეხლა არ ვიცი ალასანიას ხელით მოგსპობ თუ სხვისი ხელით მოგსპობ თუ რაღაცა მოხდება. როდესაც თქვენ განულდებით, აუცილებლად გამოჩნდება ძალა, რომელიც ამ სისხლს ბიძინა ივანიშვილის სისტემის ვენებში გაუკეთებს პათოლოგიას. დაწყობილი მაგი სისტემა თქვენ სისხლზე საბოლოო ჯამში აუცილებლად გამოიწვევს იმ შეკუმშვებს, რასაც მოყვება ინფარქტი. ინფარქტი რა არის? ძალიან სერიოზულმა კარდიოლოგმა ერთხელ ამიხსნა ძალიან მარტივად რა ეგ ამბავი. არა, პრობლემები არა მაქვს ჯანმრთელობის, ძალიან მაგრად ვცხოვრობ, ვარჯიშობ, მივსდებ. თქვენ მაგაზე ნუ ინერვიულებთ, უბრალოდ მაქვს ესეთი სურვილი, რომ ჩავწვდე რა ამ სინქრონს. ბავშვობაში აი გული რო გტკენია რაღაცაზე და ატირებულ ხარ რა. აი ისეთი მიზეზით რომ მიგიტანიაო გულთან რა. ინფარქტი არის მილიონი ასეთი შემთხვევა. თქვენ წარმოგიდგენიათ და როდესაც სისხლს იცვლი, შენი ბუნებრივი არ არის ის, ხო? გულთან მისატანის მეტი რა აქვს? კაც ნახევარი ქონება დაატოვები ესე იგი საღაც კუნძულებს. მოხდება ეს ინფარქტი ფიზიოლოგიურად და პოლიტიკურადაც. შვება იქნება ორივე შემთხვევაში ქართველი ერისთვის. მაგრამ გამოსავალი რა არის, იცი, ამ მდგომარეობიდან ქართველი ერისთვის ის, რომ ქართველ ერმა აქ იმის შანსი აიღოს ძალაუფლება ხელში, მაგრამ თქვენ აი ახალაიებო რა. ბიძინა ივანიშვილის ინსულტი იქნება თუ ინფარქტი იქნება მწვავეთი ფორმებით ის, თქვენ არ გიშვილით მაგი. თქვენ მაგითი ფონს ვერ გახვალთ. და კიდე ბოლოს გიპასუხებ, პატივს დაგდებ, რომ თურმე რაინდ ვასაძესაც ვეტენებ, ვასაძის დედასაც არ შევეცი. როდის მე რო ყოფილვარ ვასაძის კლიზმა, პირველ თუ ვინმე ვასაძეს აგინებს, მარტო იმიტომ ვაგინებ ვასაძეს, ეს შექმნილი რო აქვს რაინდის სიფათი რა და კოლაბორაციონისტობს ამ საპატრიარქოსთან და შუა საუკუნეების რაღაცა ჯვაროსნულ გმირად რომ მოაქვს თავი რა, იდალგო დონ კიხოტზე არ ვილაპარაკებ რა, მაინდა-მაინც. და მილიონერების სკოლა რო აქვს საქართველოში შექმნილი. მილიონერების სკოლა არც ერთი ვეტერანის და არც ერთი დამსახურებული ადამიანის შვილი იქ რო არ სწავლობს. და 10,000 დოლარი რო არის მარტო წელიწადში საჭირო, რომ შვილი მიიღო, ან თუ თვეში არ ვიცი, ვერ კატასტროფული თანხებია რაღაც და წმინდა გიორგის სკოლა რო ქვია ამ სკოლას, ვასაძის სკოლას. და ჯაღმაიძე რო არის მთავარი რექტორი კიდე ამ სკოლაში. მოხან ეგეთი სასულიერო მიდგომა და ეს ახალ ეს ცოლი მეუნება თურმე ვასაძის. ეს ვასაძისის ყოფილი ვარ მეხოტბე მე. აი ბიჭო რა. ახალი ზღაპარი მოიფიქრეთ სამართლებრივად და არასამართლებრივადაც არ არის ეს. უფრო სიღრმისეული რამე ჭორი შეთხსით თქვენ დედაში ვიცით რა. მოსაწყენი ხდებით უკვე. მოსაწყენი ხდებით უკვე. სერიოზულად მოსაწყენი ხდებით უკვე რა. აი ამის თქმა მინდოდა მე და სხვადასხვა ამ თემის დატოვებას არ ვაპირებ რა. ახალაი არის ის პერსონა, რომელიც ციხეში უნდა დაიმარხოს. ამიტომ მაგის განაჩენი უნდა იყოს სამუდამო პატიმრობა ციხეში. და მე ამ განაჩენში, მაგის განაჩენში, ადრე თუ გვიან მე შევიტან როლს და წვლილს, მე არ ვმალავ, მე ამათი უბედურება მაბედნიერებს. მძიმე სათქმელია, მაგრამ ჩემი ქვეყნის მტრის უბედურება მე არ მწყინს. და პირიქით, როცა ჩემი ქვეყნის და ერის მტერს უყურებ მძიმე მდგომარეობაში, მე ეს მიხარია. არ მწყინს. აი ესეთი ადამიანი ვარ მე რა. ჩემი ერის გამუბედურებელი რო წვალობს, მე ეს არ მწყინს. და არ ვმალავ ამას, მე ვარ დაუძინარი მტერი ქართული ოცნების, დაუძინარი მტერი ვარ ნაციონალური მოძრაობის, დაუძინარი მტერი ვარ ამ კონკრეტულად იმ ადამიანების, ვინც კაცობრიობის წინაშე ცოდვები ჩაიდინათ. და არ ვეთანხმები იმას, რომ დღეს ადამიანმა მასიური მკვლელობები გააკეთოს, ხვალ გამოვიდეს, სამშენებლო კომპანია გააკეთოს, თავისი მკვლელები იქ გადანერგოს და რაღაცით დააკავოს. მე ასეთ მიდგომებს არ ვეთანხმები რა. მე მივიჩნევ ამას ძალების აკუმულაციის ერთ-ერთ შესაძლებლობად და საშიშად საზოგადოების ზურგში ჩასაფრებულ რაღაცა ქვედანაყოფად რა. ამიტომ მტერი უნდა გაანადგურო, ბოროტი უნდა გაანადგურო, უნდა მოსპო აუცილებლად და მით უმეტეს ქვეყნის მტერი, როგორც მაკიაველი ამბობს, თუ ერს მიეცა იმის შანსი, რომ იყოს თავისუფალი, მან მისი მტრის და მოწინააღმდეგის შვილთა შვილებიც თუ არ მოსპო, იმ ერს მომავალი არ აქვს. ჩვენ ვალდებული ვართ გამოვიყენოთ სისხლის სამართალი ამათთან მიმართებაში. ჩვენ, ქართველი ერი, ამის ვალდებული ვართ. რომ ეს გავაკეთოთ, ვიღაცას მოსწონს ეს, თუ არ მოსწონს ეს უნდა გავაკეთოთ, მაგრამ ეს უნდა გავაკეთოთ ცივილიზირებულად, შეთანხმებით საერთაშორისო კანონთან, შეთანხმებით საზოგადოებრივ ნორმებთან. ჩვენ არ უნდა გავხდეთ ახალაიები, მეგის გარდავები, სააკაშვილები და ივანიშვილები. მე ვამბობ ყოველთვის ამას, ისაც უნდა ახლა ამ სიტყვებში ეძიოს პრობლემა. მე ვამბობ და პასუხს ვაგებ იმაზე, რასაც ვამბობ და რა თქვენ რასაც შეთხზავთ მოგვიანებით. დავიმშვიდებები ანის ნადარიშვილს.